გახარია საქართველოსთვის რეგიონულ ტურნეს იწყებს. დღეს პირველი შეხვედრა ბათუმში გაიმართა, რომელსაც პარტიის ხელმძღვანელი აღმასრულებელი მდივანი ბერდია სიჭინავა გაუძღვა. შეხვედრას საქართველოს რეგიონებიდან პარტიის წევრები, საკრებულოს დეპუტატები და პარტიული აქტივი დაესწრო. ღონისძიებაზე იმყოფებოდნენ საბჭოს წევრები და პარლამენტის დეპუტატები. შეხვედრაზე პარტიის საქმიანობის სამომავლო გეგმები განიხილეს. ჩვენ ამ რეგიონულ ტურნეს, რომელსაც დღეს აჭარის რეგიონიდან ვიწყებთ, გავაგრძელებთ სხვა რეგიონების მასშტაბით და ამის შემდეგ უკვე მივიღებთ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს პარტიის სხვადასხვა სტრუქტურული ერთეულების გაძლიერების თვალსაზრისით და ასევე ჩვენ მოქალაქეებთან მჭიდრო კომუნიკაციას, რათა მათი პრობლემები, ყოველდღიური გამოწვევები, ის სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, რაც ამ ადამიანებს აწუხებთ, გაჟღერდეს როგორც საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან, ასევე საკრებულოებიდან და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენი პოლიტიკური პარტია იმ გამოწვევებისთვის, რომელიც არსებობს დღეს ქვეყნის წინაშე, ყოველდღიურ რეჟიმში უნდა იყოს მზად. სწორედ ამ მიზანს ემსახურება დღეს ჩვენი რეგიონული კონფერენცია, პირველი, რომელიც იხსნება აჭარის რეგიონში.